შენ კიდე შეგაწყვეტ. რას ემატკივრებ თავად რო გავიგე თქვენი ამბავი, ეგრევე გადავწყვიტე გამოსვლა თქვენ. მე კიდე შეგა მთელი თბილისი მთელი სუქსისი შეაწყვეტ. მადლობის სასმელად რომ მივდიოდი. მე ვიყავი ყოველთვის ვარ და ვიქნები გაჭირვებულების დამცველი საქართველოში. და ვინც ჩადგება ჩემსა და გაჭირვებულ ადამიანს შორის, რომელიც მოსულია იმისათვის, რომ მითხრას თავის გაჭირვება და იმ თქვენმა თანასოფლელებმა ერთ მაურმა რომელმაც მოგაყენა შეურაცხყოფა, უკვე დიდი ხანია პასუხი ვაგები. ეს იქნება გაკვეთილი ყველასათვის, ვინც ჩადგება ჩემსა და იმ ადამიანს შორის, რომელსაც უჭირს რაღაცის თქმა უნდა მოვიდეს მის მიერ არჩეულ პრეზიდენტთან და ვიღაცა უნდა ჩადგეს შუაში და გაწვიოს ეს გვერდზე. მე ვარ ძალიან გაბრაზებული მაგაზე. მაგრამ იცოდეთ, რომ ასევე გაკვეთილი იყო ყველასათვის. გახსოვს ბატონო პრეზიდენტო, მე თქვენ რომ მოგწერე წერილი ბავშვის გულისთვის და თქვენ გადამირიცხეთ კომპიუტერის მრი, ეს არის 2 წლის უკან. მე თქვენი მაძლიერი ვიყავი. ყველა უფასო გამიკეთეს ჩემი უხნის ექიმი. ყველაზე მადლობელი ვარ ამის სასმელად მივდიოდი და ჩემი გუშინ აქ იყო ეს ბავში, მეოთხე ბავში რომ ისა მძიმე ავამტყოფი რომ თქვენ არ გადამირიცხეთ. თბილისშია? ხო, ეს აი ეს დედას ყავს უკვე. ხამის კურსშია? დიახ, დედაჩემთან იმყოფება. მოუვლით ბავშვს, მოუვლით. არა. ხო და რა ჭირდება? რა დაავადება აქვს? ახლა დავადგინეთ რომ ეპილეფსია აქვს. ხო, მაგას ესე ხანგრძლივი კურსი უნდა ყველაფერს. მომავალი წლიდან გექნებათ, ეხა რო იცოდეთ 1000 ლარიანი ვაუჩერი და ეს ოჯახს გამოადგება იმისათვის ზუსტად რომ გადასახადები გადაიხადოთ, წამლები დამატებით იყიდოთ და კიდე ეხლა დაზღვევას გეზლდება წამლების რაოდენობა, ასე რომ წამლების პრობლემა აღარ გექნებათ. და რაც შეეხება თქვენ შვილიშვილს მიუხედავად, მე უბრალოდ იმის სათქმელად მოვედი ქალბატონ როზა, რომ ძალიან გამაბრაზეს გუშინ, იმიტომ რომ თქვენ გაგაბრაზეს, მაგრამ მე ვიყავი ასევე შეურაცხყოფილი თქვენთან ერთად, იმიტომ რომ არასოდეს თქვენ თვითონ თქვით, თქვენ წვერ წერილებზე პასუხიც გავეცით და არ ვერასოდეს ვერავინ ვერ უნდა გაბედოს, რომ ჩემსა და ადამიანს შორის, რომელსაც უჭირს და რომელსაც ჭირდება ყველაზე მეტად ქვეყნის დახმარება, ნებისმიერ, რა ვიცი, სამსახური ჩადგეს. განათლება გეხმარებათ? განათლება გეხმარებათ? ექიმი როგორ არის გეხმარებათ? ჩაიშის ექიმები გვერდზე მისგანან. ყველაზე მეტად თქვენისთან ადამიანებს უნდა მოუფრთხილდეთ და ყველაზე მეტად თქვენისთან ადამიანს უნდა მოეფეროთ. თქვენ როგორც გეხმარებოდით აქამდე, მეტად დაგეხმარებით კიდევ, იმიტომ რომ ნამდვილად მეთვალყურების ქვეშ არ დაგედით, თქვენისთან ოჯახები ჩვენთვის არის მთავარი ზრუნვის საგანი ქალბატონ როზა. და მართლა ტრაგედია, რასაც უყურებთ თქვენ ბავშვების გაჭირვებას, მაგრამ არ დაგიტოვებთ გაჭირვებაში. და არ დავტოვებთ არც ერთ ოჯახს საქართველოში. ჩემი მთავრობა და მე ვართ ყველაზე მთავარი დამცველი გაჭირვებულების. და ვართ და ვიქნებით, ვინც რა უნდა ილაპარაკოს. და ვერავინ ჩემსა და გაჭირვებულებს შორის ვერ ჩადგება შუაში. ეს ყველამ კარგად დაიმახსოვროს. ვიღაცას თქვია, რომ ივანიშვილი შესხიდული არისო და ფული აქვს მიცემული. მე რაც თქვენ გაწეკითხვეს, მე თქვენ გვერდში ვარ. მე ხმას არ გავცი და ბავშვებს აღარ გავყიდი, ერთსაც არ გავყიდი. იქნები თუ არა, იქნები მაინც შენ გვერდით ვიქნები. ყველაფერს მე მოდი შეხი მოკლედ და ჩოგივათ რომ თქვენ შეგაჯუხეს, თქვენ ასეთ მასში მოგიყვანეს. კაი, კაი. არ ნერვიულობ. მადლობა რომ მადლობ შენ. შენ რომელ კლასში ხარ? აი ეს არის. მეცხრე? აქ არის. მეცხრე დაამთავრე? დიახ. მეერთეში მიდიხარ? ბატონო? მეერთეში მიდიხარ? არ გინდა რომ ტექნიკუმში ისწავლო? კი არა. კაი, კომპიუტერს გამოგიგზავნით და გაგიშვებთ ინფორმატიკას ტექნიკუმში. მადლობა. ბოდში. ბოდშია ტექნიკუმი მაგის. ქალბატონ არ უნდა ისწავლო. ისწავლის ეს გამოვა ისეთი ბიჭი რომ ნახავ. არ ინერვიულობ ყველაფერი. გუშინ განერვიულეს, მაგრამ აწიკპინდებით რომ ვერავინ ვეღარ გაბედავს ესეთ რაღაცას. და როგორც აქამდე გიყურებდით, მოგხედავთ ასევე. მახსოვს თქვენი შარშანწინდელი წერილი, მახსოვს გიპასუხეთ მაშინ რაღაცები გამოვყავით, მაგრამ ეხა რა ხარ მოვიდა ჩემი თვალით გნახეთ, ეხა მოგხედავთ უფრო მეტ. მარტო თქვენ კი არა, ყველა ოჯახს ვინც თქვენნაირ მდგომარეობაშია, ჩვენ მუდმივად ვცდილობთ რომ დავეხმაროთ და ასე გავაგრძელებთ ბევრად მეტს. იმიტომ არის ეს ვაუჩერები მომავალი წლიდან ის 1000 ლარიანი, იმიტომ არის სხვა დახმარებები, რომელიც ჩავდეთ ეხლა ბიუჯეტში, რომ არც ერთი ესეთი, აი ესე სხვადასხვა გარემოებების გამო ავად გახდა ვიღაცა, მიწა არის პატარა, რაღაც პრობლემები შეიქმნა, რო არ მიგატოვოთ გასაჭირი მოხედავ. კიდე იცი. და შენ ისწავლე. შენ ვთანხმდებით რომ ისწავლი კომპიუტერს და კი? აბა ეს ჩათვალე რომ სექტემბრიდან უკვე აგვისტოს ბოლოდან იწყებ სწავლას. მადლობა რომ კაი, მადლობთ. გამარჯობათ, გამარჯობათ, გამარჯობათ. გაგვიბრაზეს ეგ თქვენი მეზობელი გუშინ და სპეციალურად რო ვნახე გავგიჟე ეს ამბავი რო გავიგე დილიდან მოვედი დავხედე, იმიტომ მართლა უბედურ დღეში არიან რა. კაი კაცი, მაგარი კაცი. მოუვლით კარგად. მოდი. კარგი. კაი, აბა თქვენც, კარგით, აბა თქვენ იცათ.